კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის კარიერული განვითარების ცენტრის ორგანიზებით დასაქმების ფორუმი უნივერსიტეტში უკვე მესამედ გაიმართა და მასში მონაწილეობა სტუდენტებმა და კურსდამთავრებულებმა მიიღეს. ღონისძიება კესეუს რექტორმა კახაბერ კორძაიამ, ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსმა რექტორის მოადგილემ მარინა გედევანიშვილმა და იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილემ გიორგი ბიგანიშვილმა გახსნეს. გამომსვლელებმა ყურადღება გაამახვილეს დასაქმების ფორუმის მნიშვნელობაზე როგორც სტუდენტებისთვის, ასევე პოტენციური დამსაქმებლებისთვის და მონაწილეებს წარმატებით. Ახალი პროგრამების დაგეგმვის პროცესში და მათი მოდიფიცირების დროსაც ვითვალისწინებთ დამსაქმებელთა აზრებს, მათ რჩევებს, რეკომენდაციებს და ამას ვაკეთებთ იმისთვის, რომ პროგრამის დასრულების შემდეგ მივიღოთ ისეთი კურსდამთავრებული, რომელსაც ექნება ზუსტად ის უნარი და კომპეტენცია, რომელიც ჭირდება კონკრეტულ დამსაქმებელს. ყოველი ასეთი ფორუმი საშუალებას გვაძლევს კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდა გამოვავლინოთ, მეტ ახალგაზრდას მივცეთ საშუალება თვით რეალიზაციისთვის და შესაბამისად ალბათ ყველა ორგანიზაციისთვის ეს უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. ფორუმში საქართველოს მოქმედი ისეთი წამყვანი კერძო და საჯარო კომპანიები ჩაერთნენ, როგორებიცაა იუსტიციის სახლი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, აღსრულების ეროვნული ბიურო, სამედიცინო კორპორაცია ევექსი, სადაზღვაო კომპანია ალდაგი, თბილისი დაზღვევა, საბროკერო კომპანია ვაისი, PSP ფარმა და სხვა. აღნიშნული ფორუმი ყოველწლიურად ტარდება და მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს კესეუს სტუდენტებისა და კურსდამთავრებულების პოტენციურ დამსაქმებლებთან კომუნიკაციას და მათ კარიერულ წინსვლას. მოგვეცა საშუალება უშუალოდ შეხვედროთ დამსაქმებლებს, წარმოგვიდგინეთ საკუთარი თავი, გავცნობოდით მათ ვაკანსიებს და ასევე სტაჟირების პროგრამას, რაც მიმაჩნია ერთ-ერთი უნიკალური საშუალება დამამთავრებელი კურსის სტუდენტებისათვის, იმისათვის რომ მოახდინოთ ჩვენი საკუთარი ცოდნის რეალიზება უკვე მომავალში.